სახალხო პროტესტის 29 დღე 28 ნოემბრიდან ქვეყანაში უწყვეტი დემონსტრაციებია. მოქალაქეები ქართულ ოცნებაში მიღებულ გადაწყვეტილებას აპროტესტებენ, რომლითაც ჩვენი ქვეყანა 2028 წლამდე ევროკავშირთან მოლაპარაკებებს წყვეტს. მომიტინგეები დაუღალავად ითხოვენ ხელახალი არჩევნების ჩანიშვნასა და სისტემის მიერ უკანონოდ დაპატიმრებული ადამიანების გათავისუფლებას. აქცია ბათუმში ამ წუთებშიც მიმდინარეობს. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში გთავაზობთ, რა ხდება აჭარის მთავრობის სახლთან. მე შეგახსენებთ, რომ ეს იყო ბათუმის საკონსტიტუციო სასამართლოს მიმდებარე ტერიტორია, სადაც მომიტინგეები ყოველდღიურად იკრიბებიან და აქციას უწყვეტ რეჟიმში მართავენ. ახლა კი განვაგრძობთ გამოშვებას. ჩვენს ეთერს უერთდება აქციების ერთ-ერთი მონაწილე, ბესეუს ასოცირებული პროფესორი, გერმანისტი ნელი ახვლედიანი. საღამოშვიდობისა, ქალბატონო ნელი, მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მოწვევისთვის მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ქალბატონო ნელი, ჩვენ ვხედავთ, რომ უკვე 29 დღეა ეს პროტესტი უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს. ადამიანები პრინციპულად ითხოვენ ხელახალი არჩევნების ჩატარებას და რეჟიმის მიერ უკანონოდ დაპატიმრებული ადამიანების გათავისუფლებას. თქვენ როგორც ერთი რიგითი მოქალაქე, რა მიგიყვანათ იქამდე, რომ ამ 29 დღის განმავლობაში ქუჩაში მდგარიყავით, რამ გამოიწვია თქვენი გაბრაზება? უსამართლობამ პირველ რიგში, უსამართლობამ და გაყალბებულმა არჩევნებმა. ამას არ ლაპარაკობს ერთი და ორი ადამიანი, რადგანაც ევთოოდირის დასკვნა და ესეთი კომენტარები, რომლებიც ჩვენ თუნდაც ორიგინალში წავიკითხეთ და ვიცით და არ ვუსმენთ თქვათ ისეთ ტელევიზიებს, რომლებიც გვატყუებენ, აქედან გამომდინარე შეუძლებელია უბრალოდ შვიდად დაჭდეს სახლში და უცქირო ამ ყველაფერს, ან საერთოდაც არ უცქირო და თქვა, რომ არც არაფერი არ ხდება, ნამდვილად ხდება. ნამდვილად პრობლემაა საქართველოსთვის გაყალბებული არჩევნები, უსამართლო დაპატიმრებული ახალგაზრდები და არა მარტო ახალგაზრდები და უბრალოდ ეს ყველაფერი მიგვიყვანს ჩიხამდე, რომ საიდანაც მე ვეღარა ამოვალთ, ამიტომაც დროულად უნდა ვიმოქმედოთ და დროულად უნდა მოეგოს გონს ის იმან ვინაც დააშალა, ვინაც საქართველოს აქამდე მიიყვანა, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა ნამდვილად არ იმსახურებს, ეს ერთი, არც ერთი ქვეყანა არ იმსახურებს
წესით და რიგით, არც ერთი ნებისმიერი ადამიანი იმსახურებს თავისუფლებას, ნებისმიერი ადამიანი იმსახურებს დემოკრატიულ და სამართლიან არჩევნებს. აქედან გამომდინარე, ნამდვილად არ ვუსურვებდი არავის იცხოვროს ავტოკრატიულ რეჟიმში და მეც როგორც ერთი ჩვეულებრივი მოქალაქე ვერ ვეგუები და ვერც შევეგუები, არ დავუშვებ, რომ თქვათ სხვანაირი საქართველო იყოს. თქვენ ახსენეთ გაყალბებული არჩევნები. თუმცა, ჩვენ მოვისმინეთ 28 ნოემბერს ერთპარტიული პარლამენტის მიერ დამტკიცებული ირაკლი კობახიძის განცხადება, რომელმაც თქვა, რომ 2028 წლამდე ჩვენი ქვეყანა წვეც ევროკავშირთან მოლაპარაკებებს. იყო თუ არა ეს განცხადება წითელი ზღვარი, რამაც უფრო მეტად გააბრაზა საზოგადოება და გამოიყვანა ქუჩაში. და მეორეც, ხელისუფლება მიცის რომ საზოგადოების 80% სურს ევროპა, ევროინტეგრაცია, რატომ მიდის მთავრობა საკუთარი ხალხის წინააღმდეგ? იცით როგორი შეგრძნება მქონდა, რა თქმა უნდა, ეს განცხადება იყო ყველა იმ დანარჩენ ტკივილთან ერთად შოკი. იყო რაღაც არჩევნების შედეგები, რომლებიც ჩვენ ვიცით, რომ ის არ არის, რაც უნდა ყოფილიყო. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ვიღაცას არ უნდა და უბრალოდ ოცნება და ამიტომ არის გაბრაზებული და ამიტომ არის ქუჩაში გამოსული. ჩვენ ბევრჯერ არ გვდომებია რაღაც, მაგრამ არ ყოფილა ისე და ვიცოდით, რომ თუ ეს სამართლიანი არჩევნებია და სამართლიანად ჩატარდა არჩევნები, ვერაფერს და არც არაფერს არ ვაპროტესტებდით, ხომ ასე არა? აქედან გამომდინარე, უბრალოდ ეს იყო ჩემთვის პირადად იყო შოკი, როგორ შეიძლება შეწყვიტო და გაწყვიტო ურთიერთობა, იმიტომ რომ 2008 წლამდე საკმაოდ ბევრი წელია და ეს წყვეტა უკან სვლის გარდა არაფერს მოგვიტანს, იმიტომ რომ 2028 წლამდე დიახ უკაცრავად, აქედან გამომდინარე წყვეტა უკვე ავტომატურად გეუბნება შენ ნებისმიერ ქართველს არა არც 2028 წელს არ იქნება არაფერი უფრო უარესი ვიდრე უკეთესი. ამიტომაც ესეც იყო მეორე დარტყმა, რომელმაც კიდევ უფრო გაგვაღიზიანა და კიდევ უფრო მეტად სურვილი გაგვიჩინა მდგარიყავით ქუჩაში. ამ ყველაფრის პარალელურად ჩვენ ვხედავთ, რომ ხელისუფლება ასე თუ ისე უკან არიხებს და იწყო რეპრესიული კანონების მიღება, ხო? როგორ ფიქრობთ, ჩაახშობს ეს ყველაფერი ამ ხალხის პროტესტს, რასაც ახლა ხელისუფლება აკეთებს? იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ გამოვიარეთ არც ისე მარტივი გზა, მოდით ასლან აბაშიძის პერიოდს ვიხსენებ ყოველთვის, ძალიან ახალგაზრდა ვიყავი. სწორედ იმ პერიოდებში დავიწყო მე როგორც გერმანული ენის მასწავლებელმა ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში მუშაობა და ესეთი შეგრძნება მქონდა. ზოგადად ასლან აბაშიძის პერიოდში მეგონა კედლებს ყურები ჰქონდა. აი მეგონა შეუძლებელი იყო რაღაცის გარღვევა, უბრალოდ საკუთარი აზრით დაფიქსირება. იმდენად ეს იყო პერიოდი, რომელიც თუ დასრულდებოდა არ მეგონა, მაგრამ ის დასრულდა. აქედან გამომდინარე, არც კი დავუშვებ, რომ რაღაც არ დასრულდეს სასიკეთოდ. ალბათ იმის ოპტიმისტი ვარ, ალბათ და იმისიც მინდა მჯეროდეს, რომ არ დავიჯერებ ცუდს, მინდა დავიჯერო კარგი და როცა რაღაცა ძალიან გინდა. როგორ ფიქრობთ, რა დრო რჩება გამარჯვებამდე? რა არის წინ? აი ახალი წელი გველოდება, ხო? იცით რა? როგორ წარმოგიდგენიათ პროცესები მოვლენები? რამდენად ოცნებებს უნდა ავყვეთ, არ ვიცი. აი ეს იმდენად ისეთი შეკითხვა, მხოლოდ წინასწარმეტყველი უნდა იყო, რომ სწორი პასუხი გასცე, მაგრამ არ არის გამორიცხული რაღაც ძალიან მალე მოხდეს, არ არის გამორიცხული ერთადერთი რაც ნამდვილად გამორიცხულია, ჩვენ ქართველები არა ვართ ბელორუსი და ჯერა ამისი, მაშინ როცა ქართულ ენას გვართმევდნენ, კარგად ვიცით, ეს იყო საბჭოთა წყობა და არ შეუშინდა, განსაკუთრებით სტუდენტობა არ შეუშინდა ახალგაზრდები და ჩვენ დავიბრუნეთ ჩვენი ენა. არ გავუვიდეთ. ახლა სწორედ ახალგაზრდებმა სხვათა შორის ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში. დიახ, ძალიან დიდი პატივისცემა ჩვენ სტუდენტებს, ძალიან დიდი პატივისცემა ახალგაზრდებს და ამ ეთერიდან მინდა გავახმოვანო ერთი რამ. ძალიან გთხოვთ, მინდა მოგმართოთ ყველა იმ ადამიანს, ვინც ლანძღავს ახალგაზრდობას. ერთხელ მაინც მოდით და დადექით საპროტესტო აქციებზე, უბრალოდ მოусმინეთ ამ ახალგაზრდებს. ჩემთვის გასაოცარი იყო. მე არასოდეს არ ვაკნინებდი ახალგაზრდობას, ყოველთვის ვიცოდი ვინც და რაც და რა შესაძლებლობების პატრონი ადამიანები არიან ესენი, მაგრამ
ამად ღირს უსმინოთ თქვენ ამ ახალგაზრდების გამოსულებს, ესენი არიან საღი, ჯანსაღი, გახსნილი, დამოუკიდებელ საქართველოში, თავისუფალ საქართველოში დაბადებული ადამიანები, ამიტომაც მართლა ძალიან მჯერა, რომ საქართველოს ექნება მომავალი, მთავარია გადავლახოთ ეს პრობლემა. დიდი მადლობა ქალბატონო ნეილი, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. ჩვენ დრო სამწუხაროდ ამოიწურა. გემშვიდობებით და წარმატებებს გისურვებთ. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ეს ნეილი ახვლედიანი იყო ბსეუს ასოცირებული პროფესორი.